თქვენთან მინისტრის მოადგილე ალექსანდრე ღვთისიაშვილი გვერდება ახლა პირდაპირ ეთერში. მოგესალმებით და მადლობა რომ ხართ ჩვენთან ერთად. მოგესალმებით, მივესალმები მაყურებლებს და მადლობა მოწვევისთვის, რა თქმა უნდა. ბატონო ალექსანდრე, ტურიზმის ამოქმედების ანტიკრიზისულ გეგმაში არის კონკრეტული პუნქტი. ქვეყნებს შორის უსაფრთხო დერეფნის შექმნა, რაზე ჩვენ გადაცემის პირველ ნაწილში ეკონომიკის მინისტრთანაც ვისაუბრეთ. რა ფორმით ჩაერთვება აი ამ პროცესში საგარეო უწყება? რა თქმა უნდა, ჩვენ პირდაპირ ფორმით ჩავერთვებით, ყოველთვის ჩართული ვიყავით ჩვენ ამ პროცესში, ჩვენს კოლეგებთან ერთად. ძალიან აქტიურად მუშაობდით ყოველთვის ჩვენ ეკონომიკის სამინისტროსთან და ტურიზმის დეპარტამენტთან და ერთად ვახორციელებდით იმ გეგმას, რომელიც მანამდეც იყო და რა თქმა უნდა, ეხლაც ერთად განვახორციელებთ ამ გეგმას. ჩვენ არაერთხელ გვისაუბრია მე თქვენს ეთერში სხვა მედიის საშუალებებითაც რომ საელჩოებს აქვთ კონკრეტული დავალება მიცემული, ეს დავალება მანამდეც ჰქონდათ, როგორც მოგიხსენებათ, ჩვენ უკვე რამოდენიმე წელია ძალიან აქტიურად ვახორციელებთ ეკონომიკური მიმართულებით საქმიანობას საელჩოების მეშვეობით და ერთ-ერთი მათი საქმიანობა რა თქმა უნდა იყო ქვეყნის პოპულარიზაცია და რა თქმა უნდა ტურისტების მოზიდვა. ამ შემთხვევაშიც ჩვენ ძალიან აქტიურად ჩავერთვებით ამ პროცესში და ბატონო ალექსანდრე, დღეს შეგვიძლია ჩვენ ვისაუბროთ, რომელი ქვეყნები შეიძლება აღმოჩნდეს უსაფრთხო სიაში და რა კრიტერიუმებს უნდა აკმაყოფილებდეს აღნიშნული ქვეყნები. პირველ რიგში მე მინდა ხაზი გაუსვა და სიხარულით აღვნიშნო, რომ ალბათ ერთ-ერთი უპირველესი ქვეყანა ამ უსაფრთხო ქვეყნების სიაში იქნება საქართველო, იმიტომ რომ როგორც თქვენ ყველანი ხედავთ, ძალიან კარგი შედეგები გვაქვს ამ კუთხით, ანუ პანდემიასთან ბრძოლის მიმართულებით. ძალიან დაბალი მაჩვენებელი გვაქვს, რასაც ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს ტურისტების მოზიდვის კუთხით. მე მინდა კიდევ ხაზი გავუსვა იმ გარემოებას, რომ ჩვენ არ გაგვიჩერებია მუშაობა, როგორც თქვენ მოგეხსენებათ, მუდმივად მუშაობდით და პანდემიის პროცესშიც, როდესაც ამ პანდემიას ვებრძოდით, ამ იანვრიდან მოყოლებული იმ პროცესში, როდესაც ჩვენ ამ ზომებს, ესე იგი, მიმართავდით, რომ ნაკლები ინფიცირებული ყოლოდა ქვეყანაში, ჩვენ ასევე ვაგრძელებდით მუშაობას ეკონომიკური მიმართულებით სხვადასხვა პარტნიორ ქვეყანასთან. ეს იყო როგორც ტურიზმის მიმართულებით, ასევე თქვათ ვაჭრობის და ეკონომიკური მიმართულებით. რა თქმა უნდა, ძალიან ძნელი იყო და ძალიან ძნელია რომ ისაუბრო სხვადასხვა ქვეყანას ტურიზმთან მიმართებაში, როდესაც ესეთი გლობალური პანდემია არის მთელ მსოფლიოში, თუმცა ჩვენი მუშაობა გამოიხატებოდა შემდეგში ჩვენ იანვრიდან მოყოლებული ყოველდღიურ რეჟიმში ვაგროვებთ ინფორმაციას სხვადასხვა ქვეყანაში, დეტალურ ინფორმაციას ტრანსპორტთან მიმართებაში, ტურიზმთან მიმართებაში, იმ ზომებთან მიმართებაში, რომლებიც სხვადასხვა ქვეყანაში არის შემოღებული, იმ გეგმებთან დაკავშირებით, რომლებიც მათ აქვთ ამ პანდემიასთან ბრძოლასთან მიმართებაში და ასევე რომ დამთავრდება ეს პანდემია და პოსტ-კოვიდს რასაც ეძახიან, შემდეგ როგორი გეგმები აქვს. ჩვენ ამას ყოველდღიურ რეჟიმში ვაგროვებდით, ვაკეთებდით შესაბამის ანალიტიკურ მასალებს სხვადასხვა მიმართულებით, რა თქმა უნდა და სხვადასხვა სექტორებში და ვაწვდით ჩვენ პარტნიორებს, რამაც საშუალება ჩვენ მოგცა ყველას, რომ შესაბამის გეგმაზე გვემუშავა და ჩვენ ამ გეგმაზე საკმაოდ დიდი ხანია ვმუშაობთ. უბრალოდ ყველაფერს აქვს თავის დრო და მომენტი. თქვენ კარგად მოგეხსენებათ, თუ ჩვენი პარტნიორები არ მოინდომებენ და არ გახსნიან, ასე ვთქვათ, თავიანთ ბაზარს, მარტო საქართველოს რო გადაწყვეტას ამის გაკეთება, ნაკლებად შედეგიანი იქნება. ამიტომ ზუსტად ჩვენ ვემზადებოდით ამ ყველაფრისთვის, ვაკეთებდით ამ გეგმას ნელ-ნელა და შესაბამისად უკვე ვართ მზად იმისთვის, რომ ხომალა განვაცხადოთ, რომ ჩვენ ქვეყანას აქვს გარკვეული ხედვა და მონახაზი და გეგმა ამასთან მიმართებაში და უახლოეს მომავალში ჩვენ დავიწყებთ ამაზე მუშაობა. საელჩოები ისევ გააგრძელებენ აქტიურად სარეკლამო კამპანიას ქვეყნის და ეს ძალიან მნიშვნელოვანი იქნება პოსტ-კოვიდის პერიოდში, რომ ჩვენს პარტნიორებს დავანახოთ ის შესაძლებლობები, რაც იქნება ჩვენს ქვეყანას და ეს ალბათ იქნება ახალი და ძალიან განსხვავებული მიმართულებები, დამატებით იმ მიმართულებებზე, რომლებიც უკვე გვაქვს ჩვენ. დღეს ძალიან ბევრჯერ აღენიშნა მედიის საშუალებით პრემიერ-მინისტრმაც გააჟღერა ამის შესახებ, ქალბატონო ნართიამაც ეკონომიკის მინისტრმაც თავის პრეზენტაციაში, რომ არის ახალი პროდუქტები, რომელიც ძალიან კარგად შეგვიძლია შევთავაზოთ ჩვენ პარტნიორებს. რაც შეეხება ქვეყნებს, რაც თქვენ მე მკითხეთ და ძალიან მნიშვნელოვანია ქვეყნები, რომ ქვეყნებზე ამბობდით. დავასრულოთ და შემდეგ მარიამს აქვს კითხვა. ქვეყნებთან დაკავშირებით მე შემიძლია გითხრათ მაგალითად
უკვე ბოლო ერთი თვის განმავლობაში ჩვენ ძალიან აქტიურად როგორც საგარეო საქმეთა სამინისტრო ჩვენს კოლეგებს ვესაუბრებით ეს არის ონლაინ ჩართვები და სატელეფონო ჩართვები ჩვენ არ ვაჩერებთ ჩვენ საქმიანობას ჩვენი საქმიანობა ისე გრძელდება როგორც მანამდე ქონდა ესე ვთქვათ და ამ საუბრების დროს რა თქმა უნდა ერთ-ერთი მნიშვნელოვანი თემა არის კოვიდთან ბრძოლა ამ პანდემიასთან ბრძოლა და ყველა ჩვენი პარტნიორი და ჩვენი მეგობარი გვეკითხება და აინტერესებთ მათ როგორ ახერხებს საქართველოს რომ ესე კარგად უმკლავდება ამ პანდემიას და ამ ვირუსს და რა თქმა უნდა შემდეგ უკვე როდესაც არის საუბარი იმაზე როგორ ვახერხებთ ყოველთვის არის კითხვა როდის აპირებთ რომ გახსნათ ქვეყანა და აპირებთ თუ არა რომ ახლოს მომავალში მიიღოთ თქვენ სტუმრები ვიზიტორები და ტურისტები და რა თქმა უნდა მათი მხრიდან მოდის ეს ინტერესი და ესეთი ქვეყნები საკმაოდ რაოდენობის არის რომლებიც უკვე აფიქსირებენ თავის ინტერესს იქიდან გამომდინარე ისევ და ისევ რომ ჩვენ ძალიან წარმატებულად ვახორციელებთ პანდემიასთან ბრძოლას აფიქსირებენ თავის ინტერესს რომ მათ აქვთ სურვილი საქართველოსთან დაიწყონ დიალოგი ამ ბატონო ალექსანდრე საქართველო იყო ერთ-ერთი პირველი რომელმაც შეწყვიტა ფრენები ჩინეთთან ირანთან იტალიასთან აი დღეს ეს ქვეყნები თუ ითვლება უსაფრთხო ქვეყნებად აი თქვენ როგორ ფიქრობთ და თუ გადის აი ამ უსაფრთხო ქვეყნების კატეგორიაში დღეს ჯერჯერობით კიდევ არის მძიმე სიტუაცია ჩვენს ფართო რეგიონში, ჩვენს ამეზობლოში და რა თქმა უნდა ასევე ევროპაშიც. კლება არის, მნიშვნელოვანი კლება არის, თუმცა ინფიცირებულების რაოდენობა მაინც მაღალი არის და შეგვიძლია ვთქვათ, რომ ჯერჯერობით არის მაღალი რისკი, თუმცა მედი გვაქვს რომ იმ პერიოდისთვის, როდესაც დაგეგმილი გვაქვს ჩვენი ტურისტული, ესე ვთქვათ, სეზონის დაწყება, თუ შეიძლება ესე ვთქვათ, უკვე ისეთი მნიშვნელოვანი კლება იქნება, რომ შესაძლებელი იქნება გარკვეული ქვეყნებიდან, გარკვეული კატეგორიის და რაოდენობის ტურისტები მივიღოთ ჩვენს ქვეყანაში. ბატონო ალექსანდრე, საინტერესოა როგორ ჩაერთვებით თქვენ დიპლომატები კამპანიაში რომ საქართველოს გახდეს უსაფრთხო დანიშნულების ადგილი. ახალი იმიჯი უნდა შეიძინოს ქვეყანამ და ბუნებრივია დიპლომატების დახმარება და ამ პროცესში ჩართვა ძალიან მნიშვნელოვანია და ასევე უნდა გკითხოთ მოსახლეობას როგორ დაარწმუნებს ხელისუფლება რომ გახსნა საზღვრების და ტურისტების ქვეყანაში შემოშვება არის უსაფრთხო. მადლობა კითხვისთვის. რა თქმა უნდა, როგორც აღნიშნეთ, ჩვენ ძალიან აქტიურად ჩავერთვებით. მინდა ვთქვა, რომ დღეს არის საქართველოს უსაფრთხო ქვეყანა და შესაბამისი იმიჯიც აქვს უსაფრთხო ქვეყნის. ამასთან დაკავშირებით თქვენ ალბათ უყურს ადევნებდით, რომ ძალიან ბევრი ქვეყნის მედია საშუალებები, ძალიან ბევრ ასე ვთქვათ სტატიებს უძღვნიდნენ, გადაცემებს უძღვნიდნენ საქართველოს და ამასთან დაკავშირებით, რომ საქართველო არის უსაფრთხო ქვეყანა, იცის ძალიან ბევრ ქვეყანაში ამ ქვეყნების მოსახლეობამ. რა თქმა უნდა, ჩვენ ამ ტრენდს გავაგრძელებთ. ჩვენ ტურიზმის დეპარტამენტთან ერთად შემუშავებული გვაქვს უკვე დოკუმენტი, რომელსაც ქვია რატომ საქართველო ისევ და ისევ პოსტ-კოვიდის პერიოდში და იქ გვაქვს გაწერილი თეზისები, რატომ უნდა ესტუმროს ტურისტი საქართველოს. მათ შორის არის იქ საუბარი უსაფრთხოების კუთხითაც, იმ ზომებზე, რომლებიც უკვე გაატარა მთავრობამ სახელმწიფომ ამ მიმართულებით და რაც გვაქვს მომავალში დაგეგმილი. შესაბამისად, ჩვენი ერთ-ერთი ამოცანა იქნება, რომ მომხმარებლამდე, ტურისტებამდე მივიტანოთ ეს ინფორმაცია და მოვიზიდოთ ეს ადამიანები ჩვენ ქვეყანაში. ბატონო ალექსანდრე, მომდევნო თემა, რასაც მინდა შევეხო, ეს არის ლუგარის ლაბორატორია, რომლის წინააღმდეგაც დეზინფორმაცია ვრცელდება და ეს არ არის პირველი შემთხვევა, მაგალითად რუსეთი, ჩინეთი ამ მიმართულებით გამოირჩევიან, ხო? რა შეგვიძლია ამ მიმართულებით ახლა ჩვენ დღეს ვთქვათ? რას ემსახურება აი ამ ვითარებაში ეს კამპანია, რომელიც წამოწყებულია, უბრალოდ რომელიც გრძელდება? დიახ, თუ დავაკვირდებით, ძალიან აქტიური კამპანია არის. კონკრეტულად საქართველოს ლუგარის ცენტრთან მიმართებაში. თქვენ იცით, რომ მე რამოდენიმე დღის წინ მქონდა ჩინეთის ელჩთან შეხვედრა და საუბრის დროს ზუსტად ამაზე ქონდა ჩვენ საუბარი და ჩვენ ხაზი გავუსვით იმას და ეხლა შემიძლია გავიმეორო ეს არის ჩემი პირადი მოსაზრება და ჩვენი პოზიციაც. რა თქმა უნდა, ამ ქვეყანას აღიზიანებს ჩვენი ქვეყნის ყველანაირი წარმატება. მათ შორის ეს დიდი წარმატება, რომელიც ჩვენ
ვირუსთან დაკავშირებით მივახციეთ და გვაქვს ძალიან ესეთი კარგი შედეგები. და რა თქმა უნდა, მისი მიზანი არის, რომ ესეთი წარმატებული ქვეყანა სამეზობლოში. თუმცა მანამდეც იყო ალბათ დამეთანხმებით, ხო? როგორც უკვე აღნიშნე ამ მიმართულებით, ანუ ლუგარის ლაბორატორიის კონტექსტში, ხო? იგივე ამაზე ისაუბრა ამერიკის შეერთებული შტატების სახელმწიფო მდივნის მოადგილემ ჯორჯ კეინტმა და საგარეო უწყების წარმომადგენლებს მადლობაც კი გადაუხადა დროული პასუხისთვის და ოპონირებისთვის. დიახ, იყო ესეთი შემთხვევები, ბევრი იყო ესეთი შემთხვევები. კიდევ ერთხელ მინდა გავიმეორო, რომ მათი მცდელობა არის ის, რომ ეს დიდი წარმატება, რომელიც აქვს ქვეყანას და მე მინდა ხაზი გავუსვა ერთ რაღაცას, რომ ლუგარის მსგავსი ლაბორატორიები დამოუკიდებლობის მოპოვების და დაბრუნების შემდეგ ლუგარის მსგავსი ლაბორატორიების ესე იგი შექმნა იმ ბაზაზე, რომელიც საბჭოთა კავშირის შემდეგ დარჩათ ქვეყნებს, ძალიან ბევრ ქვეყანაში დაიწყო, მათ შორის რუსეთშიც იყო, სადაც ამერიკის შეერთებული შტატები ეხმარებოდათ, ასევე ამ ესეთი ცენტრების გაძლიერებაში და ჩამოყალიბებაში იყო ჩვენ სამეზობლოში, სომხეთში მაგალითად, უკრაინაში, იყო ისე ასევე ყაზახეთში, ყველა ესეთ ლაბორატორიაში არიან შესულები თქვათ რუსები, ანუ მათი კონტროლის ქვეშ ხდება ის ცდები და ის პროცესები, რომლებიც არის ამ ლაბორატორიაში. მხოლოდ და მხოლოდ საქართველო არის დარჩენილი, სადაც წვდომა არა. აქ თქვათ მიუხედავად იმისა, რომ ჩვენ ძალიან ბევრჯერ ვთხოვეთ მათ ჩამოსვლა, დაუპატიჟეთ, შეთავაზებები ბევრი იყო, ისინი არ გვესტუმრენ. მათი წვდომის არეალში არ არის ეს ლაბორატორია და პირადად ჩემი აზრია, იმიტომაც არის ეს ლაბორატორია ეს წარმატებული, რომ მათი ჩარევის გარეშე ხდება იქ ის პროცესები და ის კვლევები, რომლებიც მიმდინარეობს. ზუსტად ეს მომენტი არის გამაღიზიანებელი მათთვის, რომ აი ის კონკრეტული ლაბორატორია, სადაც თვითონ არ აქვს წვდომა, ესეთი წარმატებულია და კონკრეტულად ამ კოვიდის ბრძოლის ესე ვთქვათ პერიოდში გამოჩნდა რა დიდი მნიშვნელობა აქვს ესეთ ლაბორატორიას და ბატონო ალექსანდრე უძღვის ამაში არა მარტო ჩვენ ქვეყანაში, არამედ რეგიონის მასშტაბით. კიდევ ერთ რაღაცას მინდა რომ ხაზი გავუსვა. მე მინდა გითხრათ, რომ როდესაც ჩინეთში ეს პროცესი დაიწყო, ჩვენ თხოვეთ ჩინურ მხარეს, რომ ჩვენ დაავადებათა კონტროლთან ესე იგი რაღაც კომუნიკაცია მომხდარიყო იმ ჩინელი ექიმების და იმ სამსახურების, რომლებიც უკვე ჩართულები იყვნენ პრევენციასთან დაკავშირებით და მკურნალობასთან დაკავშირებით და იქიდან მოყოლებული, იანგრელ მოყოლებული ჩვენ დაავადებათა კონტროლის ცენტრი ჩინურ მხარესთან არის ძალიან აქტიურ კონტაქტზე, აქტიურად ცვლიან ინფორმაციას ერთმანეთთან და ეს რა თქმა უნდა ხელს უწყობს. და არა მარტო ჩინურ მხარესთან, რეგიონის მასშტაბით და ევროპის მასშტაბით ჩვენი დაავადებათა კონტროლის ცენტრი და ლუგარის ცენტრი ძალიან ბევრ კარგ, ესე ვთქვათ, რჩევებს აძლევს თავის ბატონო ალექსანდრე თქვენ ალბათ თოყურს ადევნებთ, როგორი მოწინავე არის ჩვენი ცენტრი და როგორ ესე ვთქვათ შესანიშნავად მუშაობენ, როგორი ძლიერი სპეციალისტები ყავს და რა თქმა უნდა ეს აღიზიანებს ამ ქვეყანას და რა თქმა უნდა ყველანაირად ცდილობს რომ დააკრინოს და ასე ვთქვათ მისი მნიშვნელობა შელახოს და ბატონო ალექსანდრე ჩინეთიც აყვა ერთგვარად დეზინფორმაციას. თქვენ გქონდათ ჩინეთის ელჩთან შეხვედრა და გვაინტერესებს რა ხდებოდა დახურულ კარს მიღმა. რომ მოგვიყვეთ დეტალები თუ შეგიძლიათ. მე შემიძლია ძირითადი მონახაზი გითხრათ, ჩვენ გქონდა შეხვედრა, ვისაუბრეთ, გავცვალეთ ინფორმაცია, შეხვედრის მიზანი რა თქმა უნდა იყო ის სწორი ინფორმაციის მიწოდება ჩინურ მხარისთვის, რომელიც რეალობას წარმოადგენს და არ არის მოგონილი ამბავი, როგორც რუსები ცდილობენ რომ წარმოაჩინონ და რა თქმა უნდა ჩინურმა მხარემ ეს ყველაფერი მიიღო. შეხვედრის დროს მათ აღნიშნეს, რომ მნიშვნელობა ძალიან დიდი აქვს ამ ცენტრს დაავადება კონტროლის ცენტრს და რა თქმა უნდა ლუგარის ლაბორატორიას კოვიდთან ბრძოლაში, რა თქმა უნდა ჩვენ საუბარი იმაზეც გქონდა, როგორ კარგად თანამშრომლობენ ქართველი და ჩინელი ეპიდემიოლოგები ამ პერიოდში და შესაბამისად ჩინურმა მხარემ ხაზგასმით აღნიშნა, რომ ის ემიჯნება მედიაში გავრცელებულ ინფორმაციას და არის სამწუხარო, როდესაც არასწორი ინტერპრეტაციით ხდება რაღაც ინფორმაციის გავრცელება. გასაგებია, ძალიან დიდი მადლობა. მადლობა რომ იყავით ჩვენთან ერთად, საგარეო საქმეთა მინისტრის მოადგილე ალექსანდრე ღვთისიაშვილი პასუხობდა ღია ეთერის შეკითხვებს.